მე ვარ მარიამ პატარიძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრის ადვოკატი, ვიცავ გიორგი არობელიძის, რატირატიანის და ნათია ქარჩილაძის ინტერესებს, როგორც ბათუმის საქალაქო სასამართლოში, ისე მათ უფლებებს წარმოადგენ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში. ბათუმის საქალაქო სასამართლოში მიმდინარე ადმინისტრაციული სამართალწარმოება გიორგი არობელიძის, რატირატიანის და ახლა უკვე ნათია ქარჩილაძის მიმართაც უკავშირდება ბათუმის მეექვსე განყოფილებასთან მომხდარი ინციდენტს 2021 წლის 17 დეკემბერს, როდესაც ერთ-ერთი ბარის წინ 10-ზე მეტი ადამიანი ძალადობდა ერთ პირზე, რასაც შეესწნენ ეს ადამიანები და როდესაც პოლიციის თანამშრომლები მოვიდნენ ადგილზე, მათ ინციდენტის ყოველგვარი გამოკვლევის შესწავლის გარეშე დააკავეს ის ადამიანი, რომელიც იყო ძალადობის მსხვერპლი. ინციდენტის ადგილზე მიდის გიორგი არობელიძე და ის გამოხატავს სიტყვიერ პროტესტს, ბუნებრივ რეაქციას და მიმართავს პოლიციის თანამშრომლებს, თუ რატომ აკავებენ იმ ადამიანს, რომელიც თავად იყო დაზარალებული განვითარებული მოვლენების შედეგად. რასაც მოჰყვება უკვე გიორგი არობელიძის დაკავება. ეს ინციდენტი გრძელდება ბათუმის მეექვსე განყოფილებაში, როდესაც გიორგი არობელიძის მიმართ ხორციელდება ფიზიკური ძალადობა და შემდეგ უკვე რატირატიანის მიმართაც და ახლა უკვე მოყვები, როგორ მოხდა რატირატიანის დაკავება. როდესაც გიორგი არობელიძე გადაიყვანეს პოლიციის განყოფილებაში, დაახლოებით 3 საათი მას არ ჰქონდა, არ მიეცა საშუალება განეხორციელებინა რაიმე სახის კომუნიკაცია ან მის გარეთ მომლოდინე პირებთან ან ოჯახთან. განყოფილებიდან გამოდიოდა საკმაოდ ესეთი ხმაური, ჩხუბის ხმა, დაბრახუნების ხმა, რატირატიანმა შეაღო პოლიციის განყოფილების შესასვლელის კარი. სწორედ აი ამ არათუ განყოფილების მოსაცდელის კარის შეღების გამო რატირატიანს შეუდგინეს სამართალდარღვევის ოქმი, რომ ის არ დაემორჩილა თითქოს და კანონიერ მოთხოვნას, რომ არ შესულიყო პოლიციის განყოფილებაში. ნათია რატის დაკავებიდან რამდენიმე საათის განმავლობაში და მით უმეტეს გიორგი, პირველი გიორგი დააკავეს, გიორგის დაკავებიდან რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა პოლიციის განყოფილების გარე პერიმეტრზე და ის დარჩა იქამდე, ვიდრე გიორგი და რატი არ გადაიყვანეს წინასწარი დაკავების იზოლატორში. და 17 დეკემბერს მომხდარი ინციდენტიდან ზუსტად 2 თვეში, 16 თებერვალს უკვე ნათიას მიმართ დაიწყო იდენტური მუხლებით, უკვე შაბლონად ქცეული მუხლებით მცდელობა იმისა, რომ ნათია დააშინონ იმის გამო, რომ მან რატიანის და გიორგი არობელიძის სასამართლო პროცესებზე მოსამართლეს მოწმის სახით მიაწოდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოებები იმ ვითარების შესახებ, რასაც რეალურად ადგილი ჰქონდა ინციდენტის დღეს. უშუალოდ ოქმის შემდგენი პირი ახსნა განმარტებაში უთითებს, რომ ნათიას მიმართ საქმის წარმოება 2 თვის შემდგომ დაიწყო იქიდან გამომდინარე თითქოს და იმ დღეს, როდესაც მან ეს ადმინისტრაციული სამართალდარღვევა განახორციელა, მისი დაკავება ვერ მოხერხდა. კომიკურია ერთგვარად ის, რომ როდესაც მათ გიორგი არობელიძის და რატირატიანის პროცესებზე წარადგინეს ვიდეო მტკიცებულებები, სწორედ ამ მტკიცებულებებში ჩანს ნათია, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იმყოფება შენობის შესასვლელთან. შესაბამისად ბუნებრივია, რომ მისი დაკავების საფუძველი რომ არსებულიყო, ფიზიკური შესაძლებლობა ამისი ნამდვილად არსებობდა. ბათუმის მეექვსე განყოფილებაში რატირატიანის და გიორგი არობელიძის მიმართ განხორციელებული ფიზიკური ძალადობა არ და ვერ იქნება ერთეული შემთხვევა და ამას მოწმობს სწორედ ის ფაქტი, რომ თუ ბათუმში დეკემბერში მოხდა მსგავსი უკანონობა, უკვე რამდენიმე კვირის შემდგომ თბილისში ჰქონდა მსგავს სასტიკ ფიზიკურ ანგარიშწორებას ძალადობას არასრულწლოვნის მიმართ. ეს არის სისტემური კულტურის ნაწილი, რაც წლებია ჩვენს ქვეყანაში არსებობს და მართალია ფრაგმენტულად, თუმცა დროდადრო იჩენს ხოლმე თავს. რადგან ჩვენ გავიხსენეთ თბილისში რამდენიმე კვირის წინ მომხდარი ამბავი, ამ საქმესთან დაკავშირებით უმნიშვნელოვანესი აღინიშნოს ის ფაქტი, რომ არა დაზარალებული თანხლები მეგობრის მიერ გადაღებული ვიდეო კადრები, რომელმაც ამხილა ერთი მხრივ სისტემა და მეორე მხრივ ჩვენ ყველას დაგვანახა, თუ რა დაუცველია ამ უწყების წინ
წინ რიგითი ადამიანი. აი ამ შაბლონად ქცეული პოლიციის მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობისა და აწრულმანი ხოლიგნობის მუხლებით არაერთი ადამიანი აღმოჩნდება ხოლმე მათ შორის პატიმრობაში და ეს ძალიან კარგად იჩენს ხოლმე სხვადასხვა შინაარსის მქონე პოლიტიკური თუ სოციალური შეკრებების დროს, როდესაც აქტივისტებს აკავებენ ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე და მხოლოდ პოლიციის თანამშრომლის ერთი ოქმი საკმარისი არის ხოლმე ამ ადამიანებს ის პატიმრობისთვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ქართული ოცნება მოვიდა რაღაც სამართლიანობის აღდგენის მიზნით და ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო სასამართლო, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს სასამართლო კლანი, რომელზეც საუბარი იყო, სწორედ ამ ხელისუფლების პირობებში კიდევ უფრო გაძლიერდა. ამ ხელისუფლებამ მოახერხა ის, რომ სწორედ მის პერიოდში მოხდა იგივე ლუკას ირაძის, თემირლანმა ჩელიკაშვილის საქმე, ასევე ზვიადრატიანის საქმე, რომელიც დღემდე სასამართლო პროცესები გრძელდება და ამ ადამიანმა ვერ მოახერხა საკუთარი დარღვეული უფლების რეალიზაცია, რის გამოც ქვეყნის დატოვებაც კი მოუხდა, ხომ? ბუნებრივია, მე არ მჯერა, რომ თქვათ კომპეტენციის პრობლემა არის მთლიანად უწყებაში და ამას ვერ ახერხებენ. ეს ცხადია, უკავშირდება იმას, რომ პოლიტიკური ნებელობა არ არსებობს მსგავსი ტიპის საქმეებთან მიმართებით და არა მხოლოდ მსგავსი ტიპის საქმეებთან მიმართებით. გიორგი არობელიძე, რატირატიანი და ნათია ქარჩილაძე არიან ჟურნალისტები და მათ თავიანთი სათქმელი, თავიანთი მთავარი მესიჯი საზოგადოებამდე მიიტანეს არა მხოლოდ ინციდენტის დღეს, როდესაც თქვათ გაახმოვანეს, არამედ განგრძობითად მიყვებიან ამ პროცესებს და სხვადასხვა დროს წამოწევენ ხოლმე. და ბუნებრივია, რომ ნათიას მიმართ დაწყებული ადმინისტრაციული დავა მნიშვნელოვნად ფანცილად სწორედ მის სითამამეს, ვთქვათ, შეიძლება უკავშირდებოდეს.